Меморандуми გაფორმდა რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოსა და გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტს შორის. ხელშეკრულების მიზანია ხელი შეუწყოს რელიგიათა მეცნიერულ შესწავლას და სტუდენტების ცნობიერების ამაღლებას. Ასევე სააგენტო ამ მიმართულებით მუშაობას საქართველოში არსებულ სხვადასხვა კერძო თუ სახელმწიფო უნივერსიტეტებთან გააგრძელებს და უზრუნველყოფს საერთო სასწავლო, საექსპერტო და კვლევითი ცენტრების ჩამოყალიბებას. Меморандუმის მოქმედების ვადა 5 წლით განისაზღვრა. Ეს ხელშეუწყობს მომავალი კადრების გაზრდას, ხელშეუწყობს რელიგიათმცოდნეობის, რელიგიის ისტორიის, რელიგიის მკვლევარის, რელიგიური უფლებების, რელიგიური სამართლის პროგრამების პერსპექტივის შექმნას, ჩამოყალიბებას და აკადემიურ წრეებში ამ საკითხის გადატანას და საბოლჯავში მიგუღა სიქამდე გაიზრდება კადრები, რომელიც პერსპექტივაში ამ სფეროში დასაქმდება. Ჩვენი უნივერსიტეტი, გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტი, პირველი უნივერსიტეტია, რომელთანაც დაიდო ეს მემორანდუმი და მე მინდა დავარწმუნო სააგენტო, რომ ჩვენი უნივერსიტეტი ღირსეულ პარტნიორობას გაუწევს მათ.